ხმაური იყო დღეს ფოთში. Პოლიცია ადგილობრივ ფრიდონ გოროზიას ოჯახის გასახლებას ცდილობდა. გოროზიების ოჯახმა ბანკიდან აღებული კრედიტის სრულად დაფარვა ვერ შეძლო, რის გამოც ბანკმა მათი საცხოვრებელი სახლი აუქციონის წესით გაყიდა. Სახლის ახალი მფლობელი გერმანიის მოქალაქეა, რომელსაც მანამდე გოროზიების ოჯახი ყოველთვიურად ქირის სახით 200 ლარს უხდიდა. Სავარაუდოდ გოროზიებს სახლს უახლოეს მომავალში დაატოვებინებენ. Მე ასე ვთვლი ყოველ შემთხვევაში. უკანონოდ გამიყიდა სახლი. გრაფიკი უნდა გაეკეთებიათ, დაკვირდნენ, სხვა სახლზე იყო ეს სესხი. მინდებილობა გააკეთეთ, გავაკეთეთ, ვიარეთ, თბილისში ოფისში ვიყავით და ზუსტად სათავო ოფისში ვიყავით და გითხრათ, რამდენი იქნებოდა გასახლებული. ნაწერიც მაქვს, ხომ ნაწერი. ამდენს გადაიხდით. Всё დაბრა იყო ყველაფერი, მოგვარებული იყო სიტუაცია. ეუბნება ეს ამანტროფი ქალი, ნუ შეეხებით ჩემს სახლს, სხვა არ ხარო, მეზობელი ხარო. ხო და სიცილით მოვიდა, იყიდა, გაურატო არ იყიდა ამ ხელოს სახლს, იმ ფასად. დარჩენილიყო 10000, ესე იგი 6000 დოლარი ავიდა.